მეგობრებო, თქვენი თხოვნის ჩემი ერთ-ერთი გამომწერის თხოვნა უნდა გავაკეთო. ახლა საერთო გაშლად თხოვნა იყო ასეთი, აღდგებათ თუ არა ჩვენი ურთიერთობაო. იმისთვის რომ გავიგოთ რამდენად თქვენია ეს გაშლა, დააკვირდით ხოლმე იდენტიფიკაციას თუ გრძნობთ რომ თქვენ სიტუაციას ასე თუ ისე ასახავს, იმიტომ რომ საერთო გაშლაში ყველა დეტალი ყველასთვის არ იქნება რასაკვირველია, მაგრამ თუ ასე თუ ისე ამთხოვთ რომ დაგრძნობთ რომ თქვენია ეს გაშლა, უყურეთ ყველა ვარიანტში ბოლომდე ლაიკები, თქვენი გამოწერა, გაზიარება არ დაგეზაროთ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს როგორც თქვენთვის, ასევე ჩემთვის. ასე რომ გააქტიურდით, ძალიან გთხოვთ. პატარა იდენტიფიკაცია გავიგოთ, ვინ ხართ თქვენ, მოდი. რას გვეტყვის საყარო, რომ მიხვდეთ რამდენად თქვენია კონკრეტულად ეს გაშლა. თუ ეს არ ემთხვევა ეს გაშლა, შეგიძლიათ ჩემ გვერდზე გადმოხვიდეთ და შეარჩიოთ თქვენთვის ასრული თემატიკა. პირადი გაშლებისთვის მომწერეთ პირადში. გახსნილია და მომწერთ ხოლმე რომ ვერ გწერო. ყველა მწერს აბსოლუტურად პრობლემის გარეშე. უბრალოდ მხოლოდ გამარჯვებას რომ წერთ, ბევრი გამარჯვებაა და ბევრს ვერ გპასუხობთ. პირდაპირ საქმეზე მომწერეთ და გიპასუხებთ. ვინ ხართ თქვენ? გაშლა არის ორივე სქესისთვის, თქვენ ხართ, ესე იგი კონკრეტულად ამ რომანტიკულ ტაროს, რომელზეც ახლა გიშლით ამ თემას, ეს არის ხმლის მეფე წარმოდგენილი. ხმლის მეფე. რა შემიძლია ვთქვა? ვეცდები რომ მოკლე იყოს იდენტიფიკაცია, იმიტომ რომ ამაზე მიწერთ ბევრს, რომ ძალიან ბევრი შესავალია და კონკრეტული და დეტალური ინფორმაცია ხდება პირადში, ამასაც დავაზუსტებ და დავამატებ აქვე. ხმლის მეფე ეს არის ჰაერისტიკის წარმოადგენელი როგორც წესი. შეიძლება წარმოადგენდეთ ტყუპებს სასწორის ან მერწყულის ნიშანს, მაგრამ საერთო გაშლაში ვიცით რომ ყველას ყველაფერი არ ემთხვევა, ასევე არის როგორც წესი ჰაერისტიკის მეფე ძალიან კარგად განვითარებული, რაციონალური, ლოგიკური, მენტალური, გონებრივი მსჯელობით გამოირჩევა, ასე ვიტყოდი. კარგად იცის კანონები, სინდისიერია, ყოველთვის სიმართლისთვის იბრძვის და იქნევს ამ თავის ხმალს, რომ სიმართლე დაამტკიცოს რაღაც სამართლიანობის ერთგვარი ეტალონი ადამიანია და არათუ თვითონ ჩაიდენს რამე უსინდისოს, არამედ სადაც წააწყდება უსინდისო, ასე ვთქვათ, სიტუაციას, სადაც ჩაგრავენ არასწორად, ყოველთვის ყველას დამცველის როლშია, ასე ვთქვათ. გარდა ამისა, ჰაერისტიკის მეფე ეს არის უკვე თქვი ორგანოების თანამშრომელი, კარგი ადვოკატი, მოსამართლე, სამართალდამცავი სტრუქტურების წარმოადგენელი, პოლიცია, სასაზღვრო მესაზღვრე, მებაჟე, კონტროლიორი, რაღაცა შემოწმებები, კონტროლის და ასე ვთქვათ, წესიერების განსახიერება, პიროვნება, სხვა თუ არაფერი, როგორც ჩამოთვლილიდან თუ არც ერთი არ ემთხვევა. და ასევე ხმლის მეფე ეს არის ხშირად ყოფილს წარმოადგენს, ასევე წარმოადგენს განქორწინებულ ან ქვრივის სტატუსის მქონე პიროვნებას. კონკრეტულად მენტალურად ყველაზე კარგად რო გითხრათ, მენტალურად ძალიან განვითარებული ადამიანია, ძალიან ჩუმი, ძალიან ემოციებისგან დაცლილის ვერ ვიტყვი, მაგრამ ნაკლებად თავის ემოციურ ფონს აჩვენებს საზოგადოებას და სოციუმს, ასე ვთქვათ, არ გამოირჩევა დიდი სთორებით და აქტივობებით სოციალურ ქსელში, ესეც ერთ-ერთი ჩამატება იქნება, ასე ვთქვათ, დეტალი ამ ადამიანის ძირითადად არ გამოირჩევა, ძირითადად ძალიან ცივი, რაციონალური, ისეთი სიტყვაძუნწი პიროვნება, ძალიან კანონიერი და შრომელიც, ასევე პატიოსნების ერთგვარი გამოსახულება ჰაერისტიკის მეფე, რომელიც რაღაცა კარმული პერიოდის წინაშე დგას, მე-20 მაღალი არკანით, ეს არის კარმული კარმა კონკრეტულად ამ კარტში. საყვირის ხმაც კი გვესმის, თუმცა არა მაღალი ძალებისგან, არამედ თავად ქალბატონი აქ საყვირში უკრავს თუ მღერის თუ რა ვიცი, მღერის ნაკლებად, მაგრამ უკრავს სავარაუდოდ. ერთგვარი აღდგომის პერიოდი აქვს, რაღაცნაირად გათვითცნობიერების პერიოდი აქვს, რაღაცა შეიძლება ურთიერთობის აღდგენის პერიოდი შეიძლება განვიხილოთ, რომელიც მას უნდა და რაღაცა მინიშნებებს ელოდება, აი საყვირის ხმას ელოდება მაღალი ძალებისგან მინიშნებას, რაღაცის ჩვენებას, რომ სწორ გზაზე მიდის, რომ უნდა იაქტიუროს, რომ რაღაც უნდა მან შეცვალოს თავის ცხოვრებაში იმისთვის, რომ
ცხრიან თასით ესეთი ძალიან საინტერესო კარტია, ჩახუტებულები არიან კონკრეტულად ამ კალოდაზე წყვილი ეხუტება, ესე იგი მამაკაცი ქალბატონს უკნიდან. საერთოდ ცხრიან თასი ძალიან ეგოისტური ემოციური კარტია და ნაკლებად გაინტერესებს სხვისი ემოციური ფონი პარტნიორის კონკრეტულად ამ შემთხვევაში, უფრო შენ ემოციურ ფონზე ხარ ზედმეტად გადართული და შენ როგორ ბოდიში, ბჭყალებში და ესე იგი ამ სიტყვისთვის, მაგრამ შენ როგორ გაგისწორდება, ისე მოქმედებ და იმ ადამიანთან ატარებ დროის რაღაც პერიოდს. როცა ქსიამოვნებს მასთან ერთად ყოფნა, ასე ვთქვათ. თუმცა, კარგად დააკორდით, ამ კარტზეც კი ნიღაბი უკეთია ერთგვარი მასკარადის აი მამაკაც პიროვნებას და ქალბატონს არა ამ შემთხვევაში. ეს რაზე მიგვანიშნებს? ცოტა არ იყოს შენიღბულია მისი პიროვნება თქვენთვის, მისი ემოციური ფონი, შეიძლება ბევრ რაღაცას სულ სხვანაირად ჭიკჭიკებდეს, ასე ვიტყოდი თქვენთან მიმართებაში და ბევრს ლაილაობდეს და ბევრ სიტუაციას რაღაცნაირად ლამაზად გიხატავდეთ, მაგრამ რეალობაში მოქმედების დონეზე გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია მისთვის თავისი ემოციური ფონის დაკმაყოფილება, თავისი ეგო იქნება ეს თუ რაც იქნება მამაკაცებმა, ქალბატონებმა, ორივემ თქვენ თავზე მოერგეთ სიტუაციურად. ემოციური ფონი ძალიან მნიშვნელოვანი არის პრინციპში თქვენთვის მინდა გითხრათ, მაგრამ რაღაცნაირად თითქოს გატრონული ბრძანდებით აი ამ სიტუაციაში, გატრონული ესეთი ნათქვამია, მაგრამ აი დაგიყოლიათ თითქოს მოგაჯადოვათ ამ პიროვნებამ და ვერ ეწინააღმდეგებით მის ქცევებს, მის ნიღაბს, თუნდაც იცით კიდევაც რომ ცოტა არ იყოს რაღაცას გიმალავთ, რაღაცა შეფარულია, რაღაცა მის ზურგს უკან თლათ ისეთი სუფთა არ არის მისი ცხოვრებაში, შესაძლებელია არსებობს მესამე პიროვნებაც კი თქვენ ურთიერთობაში. არის ამის შანსები მინდა გითხრათ ნაწილისთვის და ბევრ რაღაცაზე ეჭვები გაქვთ, მაგრამ იმდენად ემოციურად ესე იგი აღმაფრთოვანებელი პიროვნებაა თქვენთვის, რომ აი რაღაცნაირად თვალს ხუჭავთ ერთგვარად ამ პიროვნების მასკარადის ნიღაბზე, ამ პიროვნების მოწოდებულ ლუკმაზე, ასე ვთქვათ, ყლაპავთ და ღებულობთ იმ პიროვნებას, იმიტომ რომ ქსიამოვნებთ მასთან ერთად ყოფნა. თუ ატყობთ, რომ თქვენია, წავედით მაშინ გავიგოთ აღდგება თუ არა ეს ურთიერთობა, შანსები სამყაროსგან როგორია, რომ აღდგება თუ არა თქვენი ურთიერთობა. 4-იანთასი, მე-15 მაღალი არკანი ეშმაკი, მე-4 მაღალი არკანი იმპერატორი, მაღალი არკანების ცვენა შემიძლია ვთქვა სამ კარტში, რომ 2 მაღალი არკანი ამოდის და თანაც მე-20 მაღალი არკანი კარმა. ეს არის ძალიან რთული ერთგვარად პერიოდი, ნუ ურთულესი კარტია მე-15 მაღალი არკანი ეშმაკი, ეს ადამიანი გთაფლავთ თავისი ენერგეტიკით, ასე შემიძლია. გაგდებთ ყველანაირ დამოკიდებულებაში თუ რამეა, ეჭვიანობიდან დაწყებული, სტრესებიდან დაწყებული, უძილობა, გამუდმებით ამ ადამიანის ენერგიებზე ფიქრი, რომ რა შვება, როცა ჩემ გვერდით არ არის, ვისთან არის, რას აკეთებს, სად არის, როგორ არის, გამუდმებით დამოკიდებული ხარ მის ენერგიაზე და გინდა რომ სულ შენ გვერდით იყოს, გინდა რომ მხოლოდ შენით იყოს მისი ემოციური ფონი მოცული და სხვა არავინ არ აინტერესებდეს მაქსიმალურად თუ სექს ვიტყვით, ეს არის იდეალური სექსი და შეწყობადობა ამ ადამიანთან. აღდგება თუ არა ურთიერთობა თუ ვიტყვით, ეს ადამიანი გამოვა თქვენთან კონტაქტზე 4-იანთასით, კონკრეტულად ამ კალოდაზე 4-იანთასი ცოტა სხვანაირია და მამაკაცი აკითხავს, ასე ვთქვათ, კითხულობს ქალბატონის ემოციურ ფონს როგორ ახარ, რამე ხო არ გინდა, სადმე ხო არ გაგვესეირნა, აი დაახლოებით ესეთი სიტუაცია, თუმცა კლასიკურ ტაროში 4-იანთასი არის მოწყენილობის, დეპრესიის, სტაგნაციური მომენტი, როცა არაფერი არ ვითარდება და როგორც არის ერთი და იგივე ადგილზე დგეხართ აი ამ თქვენ დეპრესიაში. მამაკაცი წარმოდგენილია იმპერატორად, ტყუილა არ თქვი, რომ შეიძლება დაქორწინებულია და სასიყვარულო სამკუთხედზეც იყოს რაღაც ნაწილისთვის საუბარი, თავის იმპერატორულ ბრძანებულებას მოესურვება, ასე ვთქვათ, რომ მოგიკითხოთ და მოვიდეს თქვენთან ურთიერთობის გასარკვევად, აღსადგენად, მოენატრებით, ყველა ვარიანტში შეიძლება იმ დროსაც მოვიდეს, როცა გეძინებათ და თავზე დაგადგეთ, თუ საშუალება აქვს, რომ პირდაპირ მოგაკითხოთ, თუ არა და შეიძლება ეს მისმა SMS-მა როგორც მინიმუმ გაგაღვიძოთ შუაღამეზე და თქვენში ეს აფორიაქება გამოიწვიოს. კი, რაღაცა გაგინაცდებათ, მაგრამ შანსები არის იმისი, რომ აღდგეს უმეტესობისთვის არის ამის შანსები, მინდა გითხრათ.